ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველო, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია. 18 საათი 16 წუთი და ეთერშია რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა ვინც გვისმენს FM სივრცეში და ვინც ინტერნეტის საშუალებით გვისმენს და გვიყურებს. რაც შეეხება ჩვენს ჩვენი გადაცემის სტუმრებს, ფაქტობრივად აი ამ ბლოკი დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა, ესეთ გემრიელი ლუკმა ბოლოსკენ შემოვიტოვეთ, შეიძლება ითქვას. ერისიონი საქართველოს რეგიონებში საგასტროლო ტურნეს იწყებს, ესე იგი 24, 26, 28 და 31 აგვისტო ერისიონი რეგიონებში ანსამბლი განახლებული პროგრამით მონატრებული მაყურებლის წინაშე წარსდგება. სწორედ ამიტომაც დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები მსურს წარმოგიდგინოთ. ბატონი შერმადინ ჭკუასელი, ერისიონის სამხატვრო ხელმძღვანელი და ქალბატონი ეკა ჭკუასელი, ერისიონის მთავარი ქორეოგრაფი. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს ჩვენთან მობრძანებისთვის და ნუ თავისთავად ანსამბლ ერისიონის რაღაც გარკვეული ნაწილი ის, რომ უფრო მეტად გაალამაზოს და გააფერადოს დღევანდელი ჩვენი გადაცემა ცოცხალი შესრულებით სიმღერით. მოგესალმები, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, აღავ მშვიდობის. აღავ მშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. თქვენც ასევე მადლობა ამ სიახლეებისთვის, ამ სიახლეს ფაქტორად ჩვენ გავახარებთ ახლა სრულიად საქართველოს. მაგრამ სანამ ამ სიახლეებზე და ამ ტურნეზე ვისაუბრებდეთ, ნუ თავისთავად საუბარი დავიწყოთ და ჩვენი გადაცემა ამ პანდემიის თემით. ყველაზე რთული რაც არის ჩვენს ცხოვრებაში, ყველა ხელოვანის ცხოვრებაში ალბათ უფრო გაორმაგებულად, ხო მასია? კი ბატონო, ნამდვილად ესე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენს მენელს მივესალმები გულით და სულით. თქვენ როგორც აღნიშნეთ, ჩვენ გეგმავთ დღეს აღრმილი გვაქვს უკვე აგვისტოს თვეში რამოდენიმე კონცერტი, მაგრამ რაც შეეხება ეს პანდემიას, როგორც თქვენ ვზანეთ, რაღაც სიკეთეც მოიტანა ამან რაღაც გარკვეულ წილად. დიახ. იმიტომ რომ ჩვენ კი იყო ცოტა ხანს შეფერხებები რეპეტიციებს რაც შეეხება, მაგრამ შემდეგ ნელ-ნელა მაინც შეუდექით მუშაობას, ნუ ფაქტორად ხან მთლიანად არც გავჩერებული ვართ და ამ მუშაობის პერიოდში ძალიან ბევრი სიახლეები შევიდა ჩვენს პროგრამაში. კი ბატონო. ეს ისეთ მუშაობის პროცესში მოდის ორთვის რაღაც ახალი, რაღაც ჩდება გონებაში, თვალში, სმენადობაში და ყველაფერში და ამას მე რა ქალბატონი ეკაც მოახსენებთ. ფიქრის დრო იყო ბევრი. კი და ყოველთვის თუ კი ეძებ, იპოვი კიდეც. ასეა. და მინდა გითხრათ, რომ ეს როგორც თქვენ ბრძანეთ, 4 კონცერტი გვაქვს დაგეგმილი რეგიონებში, რაც ახლა შესაძლებელი იყო. ეს მოხდა ჩვენი კულტურის სამინისტროს ძალიან დიდი მხარდაჭერით, დაფინანსებით და ამისთვის დიდი მადლობა მათ. ეს არის 24 აგვისტო, ზუგდიდი, ღია სცენაზე. აპირებთ, რომ აყურებელმა იხილოს. დასაწყისი 20 საათი. კი ბატონო, დასაწყისი 20 საათი. შეიძლება საათი შემეშალოს და თუ შემახსენებს, კარგი იქნება. შემდეგ მიემგზავრებით მესტიაში, სვანეთში, ამ დიდებულ მხარეში, სადაც შესანიშნავი მაყურებელია, იქნება ტურისტები. ტურისტები თავისთავად თან იმდენად კარგ პერიოდში ემთხვევა, რომ აი სწორედ იმ პერიოდში, როცა საკმაოდ ბევრი ტურისტია საქართველოში და მათ როგორ გაახარებთ ეს ყველაფერი. დიახ, ეს იქნება 26 რიცხვში. დიახ. შემდეგ ვეშვებით ზღვისპირისკენ, ასე ვთქვათ, სამხრეთისკენ და ოზურგეთში გვექნება 28 აგვისტოს მარიამობას. აი ამ საოცრად გალამაზებულ და განახლებულ გაახლებულ თეატრში, ასე ვთქვათ, რომელიც აი დიდებული სარემონტო სამუშაოები ჩატარდა და საოცარი სანახავია მართლაც და ძალიან საინტერესოა ახლა კონცერტის გამართვა. მით უმეტეს დაროს ჩვენი მშობლიური მხარე გახლავთ, ბატონო, წარმოშობით იქიდან ვართ და ეს მაგიტო ხომ არ დაემთხვა მარიამობის დღესა ეს კონცერტი? რა შეიძლება, შეიძლება განსაკუთრებული არაფერი არ გაკავშირებდი, შემთხვევით არაფერი არ მეგონია. Ну да, ბოლო ახალციხე. იქნება ახალციხე 31 აგვისტოს. Ну ეს ყოველთვის საინტერესოა, ძალიან საინტერესო მხარეა და ქონდა ჩვენ ამოდენიმე ჯერ და საოცარი მიღება იყო ყოველთვის. იქაც ღია სცენაზე იქნება. რაც შეიძლება მეტმა მაყურებელმა იხილოს სრულად, ასე ვთქვათ, უსასყიდლოდ, რო იტყვიან.
ეს და ეს ძალიან გვახარებს რა სხვათა შორის და კარგია და აი კიდევ ხლა ეკას თუ აქვს კაბატონო ეკა აქვე აი იმ ახალ პროგრამაზე და ნუ თავისთავად კოსტიუმებზეც რომ ვისაუბროთ აი როგორი სახით იქნება ეს ახალი პროგრამა შეფუთვული წარმოდგენილი და რამდენიან პროგრამაზე არის საუბარი პროგრამა, ანუ როცა ღიაცის ქვეშ გვაქვს ხოლმე კონცერტი, ძირითადად ნუ ხა იქ შესვენების გარეშე მიდის და სადღაც 1 საათ 15 წუთი მიდის ხოლმე პროგრამა და ხა რაც შეეხება ახალს, ძალიან ბევრი სიახლეა, მაგრამ კოსტიუმებით ნუ გვაქვს განახლებული უფრო სწორად მინდა ვთქვა ამ რამდენიმე წლის წინ სან პანდემიამდე ქონდა ჩვენ ესეთი კარგი Samsung-ისგან დააფინანსა Samsung-მა ერისიონი და ეს 30 წლის განმავლობაში გაუახლებელი კოსტუმები მთლიანად განვახლეთ სხვათა შორის ნუ რაღაცები დეტალები შეიცვალა მაგრამ ძირითადი დარჩა ეს კოსტუმები ეკუთვნის ბატონ მერაბერ ზენიშვილს და იმდენად უნიკალურია და იმდენად ლამაზია და იმდენად არ უნდა ჩემი აზრით ხელშეუხებელი რაც იყო პროგრამაში ის რჩება და აი ახალ რაღაცებს დეტალები შეგვაქვს ხა ესე ყველაფერს არ ვიტყვით და რაღაცა ის აიდუნო დავტო რაღაცები და დავიცი ნახავს მაყურებელი და მე იმედი მაქვს ძალიან დიდი რომ ბევრი რაც შეიძლება მეტი მაყურებელი და ესრება რა თქმა უნდა ამ პანდემიიდან გამომდინარე ვეცდებით ყველანაირად დავიცვათ გარკვეული რეგულაციები აუცილებლად ასე ხალხსაც მოუწოდებთ და კიდევ ბატონო შერმადი და მეც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო კულტურის სამინისტროს ქალბატონ თეას ნამდვილად ძალიან გვერდში დაგვიდგა და რაც აი ძალიან აუცილებელი იყო ალბათ როგორც ანსამბლის ასე ჩვენი მოსახლეობისთვის რომ აი ცოტა გავხალისდეთ და მოსახლეობის გარდა კიდევ ტურისტებსაც გავახარეთ აუცილებლად ნუ ეს რა თქმა უნდა და მსოფლიო მასშტაბით თუ არის მსგავსი იგივე კონცერტები დაგეგმილი, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირი იყო პანდემიამდე და მუშაობთ ამ თემაზეც, არ გავჩერებულ ვართ და აი იქიდანაც სხვათა შორის არის ეს ისინი, რომ აი ეშინიათ რაღაცების, რაღაცა პანდემიიდან გამომდინარე, მაგრამ ნუ ჩვენ არ ჩერდებით და მუშაობთ. აი იმედი გვაქვს, რომ იქნება აუცილებლად. არის შემოთავაზებები რაღაცები, მაგრამ ნუ ესენი ცოტა როგორ თქვა, აი თითქოს აბნეულობასავით აქვს ადგილი, აი რაღაც რო არიციან აი რა იქნება, ხვალ რა იქნება ზექონო და ესეთი. არა სრულად არის რა თქმა უნდა. და იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. იმედი მაქვს. მოდით დავაპრემიეროთ ახლა სიმღერა, რომელიც გაჟღერდება ჩვენს ეთერში, სისონაი. ფამასია, ხო სწორედ წარმოვთქვი. კი, დაახლოებით. ცოტა დავიძაბეთ ამ კითხვის დროს. ეს სიმღერა ესმება სისონა დარჩიას პიროვნება ეპოქურიაში და ნუ ისევ გურიის თემით ვხურავთ, ესე იგი ჩვენს განაზე. ეს თემით ვერა გურიას. ეს ხო შეიძლება მე ძალიან მეყვარს, მე არ მაქვს შეხება პირადად, მაგრამ თვი რო ყველაზე მე თვითონ ამერჩეთ მე მგონი ეს იმერა ჩვენ არ აგვიძალებია ჩვენს გურიის კენწავით მაი ბატონ და აი რაღაცა პატარა ისტორიასავით რომ მკითხეთ ამ სიმღერაზე. ამ სიმღერა ხო ნუ ესეთი სიმღერები არის იქ სიმონა დოლიძეზე არის და ესენი ფირალი გახლდათ დიახ. სიზონა დარჩია. ერთი ფეოლებრივი ყო გლეხი კაცი, რომელიც გავარდა ფირალად, ნუ ყაჩაღად ასე. ურლები ფირალს უძახიან, ამერლები აბრაქს და ასე შემდეგ. და როზეთი ძალიან მართალი კაცი იყო და სიმართლისთვის იბრძოდა ასე ვთქვათ. მაგრამ ერთი კაცი მარტო კაცი ჭამაში ცოდვაო ასე. ცოდვა არის, კი ბატონო. ცოდებულსაც ხო. ბოლოს და ბოლოს ნუ ამათი ბედი ყველამ ვიცით, რომ ან როგორც დათაშქეში, ან მოღალატის ფიაზურში ან რაღაც ესეთ ეგეთ მსგავსი ისტორიები. და რომელ სტუდიაში დამზადდა აქვე ეგეც რომ აღნიშნოთ ეს სიმღერა? ეს სიმღერა მე ზუსტად არ ვიცი რომელი ჩანად მე მგონი ეს არის ხო? მე ბატონი ჯემალი ბასელი და ჩემი ძმისშვილი ანა ერევარტ მე მგონი ეს სიმღერა ხო? ეს ჩანაწერია. ალბათ. არ მესმის და იმიტომ ამბობ ჯერ დიდის ახლას. ჯერ დაგემშვიდობებ და შემდეგ გავაჟღერებ. ანუ ფაქტიურად ამ სიმღერის დასრულება ჩვენი გადაცემა
Albat saura do tegaris. Kiva to da esik ne ba. Da zakmaut no kargi. Chanat zeria da chat zeriliaris. Chen mi mashi ansambles chenu bashtuar tevi. Sahatlo kada tsema iko da televizie biqne chen tan musuli. Kawa ketet seti sagamo sahatlo zueli mongerle biqauda chen iko pili. Mapati je buli. Matsule atsona vorta beuri madgani utsatsqali tsagar aris dres ikyo adoni ilo zakhaidze ipo jamal tsqediani da beuri tsqadasqa akvia qauzirize adoni shalikovs gasarevi momgvelebi esreboden ams sagamos da zalen kargi sagamo gamovida da ik shevasrulet chven matsule simgara da beuri beuri simgarebi shesrulda ukhutsazebi tsvamgeret vendan ertad da moglet Handahan nostalgia არის ხოლმე ესეთ საღამოების და ესეთ კარგი თბილი დღე გამოვიდა. მათვისაც გავახარეთ ნათი გულები ასე ვთქვა და ახლა რაღაც. Თამე ძალიან მიხარია რომ დღეს უკვე არ დაიდარდოს ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე გაჟღერდება ეს სიმღერა და იქნება ჩვენს მუსიკალურ ბაზაში და ესე იგი სწორედ გამოვაცხადე ხო? სისონაი. კი ბატონო. ძალიან მოხარული ვარ თუ ასე ერთმანეთთან იმყოფებით სტუმრად. Ide vertkhel didi madloba. Didi madloba tkuen mogdzanebistvis da martlat saintereso siakhle gazhgerda chvens talgaze. Me kidev ertkhel vits akhla guismes shevaxsenep ro merisioni sakartvelos regionebshi sagastrolo turnes iqebs. Esegi 24 avgusto zugdidi, 26 avgusto mestia, 28 avgusto ozurgeti da 31 avgusto akhaltsixe. Madloba chventan mogdzanebistvis da bevri tsarmatebebi da bevri siakhleebi, romlitats estomrebit chvens ჭეშმარიტ და ქართულ ტალღას დაადგენს. მოვისმინოთ სისონაი. ერისიონი წარსდგება თქვენს წინაშე, სწორედ ამ სიმღერით დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა, თუმცა ჩვენი ურთიერთობა საღამო საათამდე გრძელდება.